გამარჯობათ, მეგობრებო. მინდა შემოგთავაზოთ საბჭოთა იარაღის AK-77 ავტომატის ხიშდანის განხილვა. ნუ, აი ესეთი ხიშდანები გამოდიოდა, თავიდან რაც გამოვიდა ეგ იარაღი. ეს რკინაა, აქ რეზინა აქვს. ეს ქამარზე დასაკიდებელია, ეს ქამარზე ეკიდებოდა. და ეს თვითონ ამის შესაკრავი, რომ თვითონ პირი არ ამოვარდეს. გავხსნათ, ამოვიღოთ. აქ აი ესეთი მოღუნული რაღაცა ხარ, რაღაცის ამოსადებად, ჩამოსაკიდად. ეს ხიშდანები არ ვიცი, დანარატო ქვია, უფრო ხიშტია.